რომ მეგობრთა პირადი შემადგენლობა საზეიმო ცერემონია. შევდივარ საქართველოს შეიარაღებული ძალების შემადგენლობაში. შევასრულო საბჭოთა წესდება და ყველა მოთხოვნა და უკანასკნელ წუთამდე ვიბრძოლოთ მტერზე გამარჯვებისათვის. პასუხისმგებელი ვიქნებით მთისა და ქვეყნის წინაშე. ეს არის ჯარისკაცის საწყისი საბრძოლო მომზადება. ეს ხალხი იყო სამოქალაქოდან მოსულები არიან, ვისაც ფიცი არ ქონდათ დადებული. გაიარეს პირველი ეტაპი, რაც მთავრდება ფიცის მიღებით, ანუ ქვეყნის წინაშე ფიცს დებენ. ეს არის ახალი სისხლი, ახალი ხორცი შევსებისთვის, რომელსაც ელოდება შეიარაღებული ძალები. იმისათვის, რომ ამ ფორმის ჩაცმის უფლება გქონოდა, ჩვენ გავიარეთ რამოდენიმე შესარჩევი ეტაპი. ბედნიერი ვარ, რომ მომეცა საშუალება დამედო ჯარისკაცის ფიცი. იმედი მაქვს, რომ ყველა აქ ყოფნი პირნათლად შეასრულებს დაკისრებულ მოვალეობას და იქნება ღირსეული ქართველი ჯარისკაცი. ის დადება და ერის და ბერის ერთად ყოფნა და ლოცვა, ეს არის იმ დიდი ტრადიციის აღდგენა, რამაც მოგვიყვანა დღე ჩვენი ენის მამული და სარწმუნოებით. განვიდეთ მათ მტერთა.